თელავში დასასვენებელ პარკ ნადიგვარს და მრავალსართულიანი კორპუსების გარე ფასადებს რეაბილიტაცია ჩაუტარდება. ადგილობრივი მუნიციპალიტეტის მერიის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსის ინფორმაციით, ნადიგვარის პარკში ამფითეატრის შენობის გადახურვისა და ინფრასტრუქტურის მოწესრიგების სამუშაოები იგეგმება. რაც შეეხება მრავალსართულიან ბინებს, ნუგზარ ბაჩიაშვილის თქმით, აღმოფხვრული იქნება ყველა ის კონსტრუქციული სახის პრობლემა, რომელსაც სარემონტო სამუშაოების მიმდინარეობისას შეხვდებიან. მრავალსართულიანი კორპუსების რეაბილიტაციისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 1.4 მილიონი ლარამდეა გამოყოფილი, ნადიგვარის პარკის კეთილმოწყობისთვის კი 400.000 ლარი. გამოცხადებულია უკვე ტენდერი კიდევ 4 კორპუსზე, საცხოვრებელ კორპუსზე, ეს არის ჭავჭავაძის 2 და ქეთევანწამებულის 5, 7 და 9 ნომრები. წელს დასრულდება 5-ვე ფასადის რეაბილიტაცია. კონსტრუქციული გამაგრებაც მოხდება და რა თქმა უნდა ვიზუალი. ამფითეატრის სცენის გადახურვა წელს გაკეთდება. მომავალი წლისთვის ალბათ გავაკეთებთ უკვე დასაჯდომი ადგილების გადახურვასაც. ყველაფერი კაია, რაც კარგად გაკეთდება და ლამაზად გაკეთდება. მე მგონი არის უკვე მონახაზი როგორიც უნდა იყოს. ყველაფერი გადამწყვეტია ტურისტებისთვისაც და ჩვენთვისაც.